რა მოხდა ლილოში წუხელ ერთ-ერთ კერძო ირანულ საწარმოში ავზიდან ქლორმა გაჟონა ინციდენტის შედეგად 80-მდე ადამიანი მოიწამლა მათ შორის არიან ორსული ქალები და ბავშვები თბილისის საავადმყოფოებში ამ დროისთვის ქლორის ინტოქსიკაციით რამდენიმე პაციენტი რჩება მათგან ყველაზე მძიმეა 18 წლის ლაშა ნარიმანიძის მდგომარეობა შემთხვევის ადგილზე სუნი ისევ დგას დედაქალაქში 70-ზე მეტი ადამიანია მოწამლული ამ დროისთვის მათი უმრავლესობის მდგომარეობა სტაბილურია და ისინი საავადმყოფოდან უკვე გაწერეს სტაციონარში მხოლოდ 30 პაციენტი რჩება ყველაზე მძიმე ინგოროყვას კლინიკაში მოთავსებული 18 წლის ლაშა ნარიმანიძის მდგომარეობა რჩება ერთი მძიმე ავადმყოფი რომელიც ჯერჯერობით უტარდება დღეს ჩაუტარდა მთლიანი გამოკვლევებით და იმყოფება სამკურნალო ძილში სამლების ზემოქმედების ქვეშ დაზარალებულები გუშინვე მოინახულა საქართველოს პრეზიდენტმა და ჯანდაცვის მინისტრმა. მათი განცხადებით დაშავებულების მკურნალობის ხარჯებს სახელმწიფო დაფარავს. საწარმოს ავზიდან ქლორმა გაჟონვა გუში საღამოს დაიწყო ადგილზე მობილიზებული იყო თბილისის სამაშველო და საპატრულო ეკიპაჟი. სახანძროს და სამაშველოს თანამშრომლები ავზის უსაფრთხო ადგილზე გადატანას ცდილობდნენ, თუმცა ქლორმა ხელმეორედ გაჟონა. მთლიანად იყო ლიკვიდირებული და დაცლილი იყო ავზი, მაგრამ ჩვენ ვაგრძელებდით ამ წუთამდე, მეც ახლა 9 საათია რაც დავბრუნდი შემთხვევის ადგილიდან და იქ ხელმეორედ გადაისინჯა ჩვენი ლაბორატორიული და ჩვენი ხელსა სპეციალური ხელსაწყოები მთელი მოსახლეობის შენობები და მოსახლეობა გადამოწყდა სამშობლო სამსახურის ინფორმაციით ამ დროისთვის დაზიანებული ქლორის ავზი უსაფრთხო ადგილზეა გადატანილი საგანგებო სიტუაციის სამსახურში აცხადებენ რომ ტერიტორიიდან მოსახლეობის ევაკუაცია საჭირო არ გახდა რადგან იმ ადგილზე ყოფნა საშიში აღარ არის